გამოცემა Wall Street Journal-ი წყაროზე დაყრდნობით წერს, რომ ორშაბათს 26 აგვისტოს უკრაინაში ჩამოვარდა გამანადგურებელი F-16, რომელიც უკრაინას დასავლეთი სამხედრო დახმარების ფარგლებში გადასცეს. ამის შესახებ წყაროზე დაყრდნობით პირველად ინფორმაცია Wall Street Journal-მა გაავრცელა, შემდეგ კი ასევე CNN-მაც წყაროზე დაყრდნობით დაწერა, რომ ჩამოვარდნის დროს დაიღუპა პილოტი. CNN-ი ასევე წერს, რომ ძალიან დიდი დანაკარგი არის F-16-ის განადგურება უკრაინისთვის და ასევე წყაროზე დაყრდნობით აღნიშნავს CNN-ი, რომ ძალიან მცირე რაოდენობით უკრაინელმა პილოტებმა გაიარეს სწავლება იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ მართონ ამერიკული F-16. სწორედაც რომ პილოტის შეცდომა სახელდება დასავლურ მედიაში ჩამოვარდნის მიზეზად, თუმცა ოფიციალურად ეს ინფორმაცია ჯერჯერობით არ არის დადასტურებული და ირკვევა. მოგვიანებით ჩამოვარდნის შესახებ თვითონ ინციდენტი დაადასტურა უკრაინის შეიარაღებულმა ძალებმა და Telegram არხზე გამოაქვეყნეს ოფიციალური განცხადება. ამასთან დაკავშირებით, რომელსაც მე წაგიკითხავთ, რუსეთის ფედერაციიდან უკრაინის ტერიტორიაზე სარაკეტო თავდასხმის მოგერიებისა საზენიტო სარაკეტო ძალების დანაყოფებთან ერთად გამოიყენეს უკრაინის შეიარაღებულ ძალებში არსებული გამანადგურებლები F-16-ები. საჰაერო ბრძოლის დროს F-16-ის თვითმფრინავებმა აჩვენეს მაღალი ეფექტიანობა, მათ ჩამოაგდეს მტრის 4 ფრთოსანი რაკეტა, შემდეგ სამიზესთან მიახლოებისას ერთ-ერთ თვითმფრინავთან დაიკარგა კავშირი და მოგვიანებით გაირკვა, რომ გამანადგურებელი ჩამოვარდა და პილოტი დაიღუპა. ვკითხულობთ უკრაინის შეიარაღებული ძალების განცხადებაში ასევე მათივე ცნობით უკრაინის თავდაცვის სამინისტრომ დანიშნა სპეციალური კომისია, რომელიც ამ ინციდენტს გამოიძიებს. რაც შეეხება F-16-ებს, ფაქტობრივად ომის დაწყებისთანავე კიევი დასავლელ პარტნიორებს თხოვდა ამ გამანადგურებლების გადაცემას. საბოლოოდ შეთანხმება შედგა და 2024 წლის აგვისტოს დასაწყისში, როგორც ცნობილი გახდა, რომ გადაეცა F-16-ების ნაწილი უკრაინას. კონკრეტული რაოდენობა არ დასახელებულა, თუმცა დასავლური მედია რამდენიმე წყაროზე დაყრდნობით აღნიშნავდა, რომ სულ გადაეცა 10 გამანადგურებელი და წლის ბოლოს გადაეცემა კიდევ 10. ასევე გავრცელდა ინფორმაცია, რომ თავისი F-16-ები გამანადგურებლები უკრაინას ასევე გადასცა ნიდერლანდებმაც.